მე რომ შემეძლოს ახალ იავნანას დავწერდი. წმინდა იოანე ნათლისმცემიშობა თენდება. სისხამდილით ვტოვებთ დედაქალაქს და მივემგზავრებით მარშრუტი ტაო-კლარჯეთი კაპადოკია. ჯაშუა დღეს უკვე საზღვარზე ვართ. თითო ვტოვებთ ჩვენს ადგილს და პასპორტით ხელში გადავდივართ. მეგობრულად ვესალმებით მესაზღვრეებს. გავდივართ შემოწმებას და კვლავ ჩვენს ადგილებს ვიკავებთ. გიდი გვეუბნება რომ წინ დიდი გზა და არაჩვეულებრივი დღეები გველოდება. გავიარეთ შავშეთის მთები, ლამაზი ხეობა. ნახეთ ადგილი, საიდანაც მდინარე მტკვარი იღებს სათავეს და ვჩქარობთ, რომ დაღამებამდე მოვასწროთ ტბეთის ნახვა. ღამით არცვინში დავბინავდით. რატომღაც ძილი არ მეკარება, ჩემთვის ჩუმად ვლოცულობ და ვევედრები გრიგოლ ხანძთელს. ხვალიდან ხომ ხანძთა და კიდევ ბევრი წმინდა ადგილი გველოდება. მეორე დღეს სხვა ქალაქში მოგვიხდა გაჩერება. აქ რამდენიმე ღამეს გავატევთ. ჩვენი სასტუმროს მეპატრონე ქართველია. ვახშმის შემდეგ გარეთ გამოვედით. ჩვენს წინ პატარა ტკბილეულების მაღაზიაა. ერთ-ერთ მაღაზიაში ქართველები არიან. ქართველები ხართ, ვეკითხები. რა თქმა უნდა, გურჯები ვართ. იქვე ახალგაზრდა გოგონა ზის. მაყვალივით შავი თვალები აქვს. თავზე თეთრი, დიდი მოსახვევი აფარია და მორიდებით იღიმება. რა გქვია გოგო, შენც ქართველი ხარ, ვეკითხები. ჩემი კითხვა ვერ გაიგო. ფატიმა, ესეც ქართველია, პასუხობენ. აქ ჩვენ გვეხმარება. სევდიანად შევცქერი. რატომღაც იაკობ გოგებაშვილის იავნანამ რაქნა გამახსენდა და ვფიქრობ. ნეტავ შემეძლოს დავწერდი ახალ იავნანას. ტაო-კლარჯეთში მოგზაურობა ხახულით დავამთავრეთ. ყოველი ტაძრის მონახულების შემდეგ სევდა მონატრება მეუფლება. ერთ-ერთი ჯგუფის წევრი მეუბნება, როდესაც ნახევრად დანგრეულ ტაძარში შევდივართ, სულ ტირი და იქაურობას ვეფერებიო. ღამეს ავტობუსში ვათენებთ. მეორე დღეს ნაშუა დღეს ჩავდივართ კაპადოკიაში. ვათვალიერებთ ქვებში ნაკვეთ ქალაქებს, ტაძრებს, სენაკებს, მაგრამ მე უკვე შინ მინდა დაბრუნება. ზღვის ნაპირით მოგვიხდა მგზავრობა. საზღვარზე საღამოს მოვედით. ჩვენი მოგზაურობა მთავრდება. ერთმანეთს სიყვარულით ვემშვიდობებით, ალბათ თითოეული ჩვენთაგანი კვლავ თავის საქმეს დაუბრუნდება. მე კი გამოუთქმელი ტკივილი დამრჩა, რომელიც თან მდევს და არ მშორდება.